ალექსანდრე ტაბატაძე. ეშმაკი. მე შევაცდინე ერთხელ ადამი და სამოთხიდან შინ დავბრუნდი დიდი ნადავლით და იმის შემდეგ საუკუნოდ ვიქმენ ცოდვილი და იმის შემდეგ მოვდივარ და ჩემ თავს მოვტირი. იმ დღიდან მთელი ქვეყანა მწევნის, კაცობრიობა სულ ყველგან მდევნის, მიწოდებს მაცდურს, მოღალატეს, ბოროტს, მუხანაც იმ დღიდან ვიცი. არ ვის უყვარვარ, ხატავენ რქებით, ბანძგვლიან საშინს, მეძებენ ცეცხლით, მუგუზლით, დაშნით, დევნიან ყველგან მიწაზე, ცაში, წყევლიან მწარე ძილში თუ ცხადში. მე დავიღალე. მეც მომბეზრდა დევნა ამდენი რბენა სიბნელეში ეკალბარდებში. დღეს მე გამოვალ სინათლეზე და ჩაგბარდებით და ყველას თვალწინ კოცონზე დამწვით, რათა დღეიდან ზენო ადამიანს ასე საშიშად ვერ დამხატოთ, როგორც მხატავდით და ყველა ცოდვა ვერაგობა ავიზრახვები, არ განიზრახოთ ჩემი სახელით. მე აღარა ვარ, მე გავთავდი, მე დაამწვა ცეცხლმა და რა კი ქვეყნად ბედმა ესმარგო. მე თქვენ გიტოვებთ ამ ცხოვრებას ღვთის მიერ შექმნილს, იცხოვრეთ მშვიდად, უბოროტოდ და უეშმაკოდ.